Acele robă, domnul David, să ჩვენ არჩევენ ეგბამ და ჩემი აქ მოსამართლეთ მოღვაწეობის პერიოდში ოლთის ძალიან კარგი და თბილი ურთიერთობები ჰქონდა ახლო მეგობრებიც ვიყავით, თუმცა წინას არჩევნოთ ბატონ დავითი დინარის იქეთ ამხარეს აღმოჩნდა და მე აქეთ აღმოჩნდა, თუმცა ამას მეგობრობის წელი არ შეუშლია, ურთიერთობები არ ჰქონდა, მაგრამ რაც ფაქტია იმას ვამბობ. Შემდეგ არჩევნების შემდეგ ბატონი დავითი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. ბატონი დავითი არასდროს არ გახლავთ საჯარო მოხელე, ეს ბიზნესმენი იყო და ბიზნესიდან უცებ აღმოჩნდა საჯარო სამსახურში. მე მაინც ატოღლეს მიმაჩნია, რომ ამ საჯარო სამსახურმა გაანებივრა ბატონი დავითი. მე მდებენ ბრალს ვერ ვერევი საკრებულოს საქმიანობაში, ამასთან ერთად მე ვფიქრობ, რომ ჩემს მისამართიც ეგ არ უნდა იყოს სწორი, მაგრამ ბატონი დავითი ძალიან გააქტიურდა საკუთარი სანათესაოს ლობირებით. ერთი საქმე მეც მაქვს, სხვათა შორის თქვენ მიხსენეთ აქ ჰიდროგრაფიის საქმე, რომელსაც ძალიან მტკივნეულად აღიქვამს და მიაჩნია, რომ რადგან ის მისი ნათესავია, ჩვენ თურმე იმას ხელი არ უნდა ვახლოთ. ეს ძალიან ცუდია, თუ ასეთი შტაბი შეიძლება აქ და ასე ფიქრობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არათუ ფიქრობს, რეალურადაც არ ვარლავს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ხა და ჩვენი ძველი მეგობრობისა, საქმე ეს უნდა დამთავრდეს. ამჟამად ის ჰიდროგრაფიის საქმე, რომელიც თქვენ ზეღან ახსენეთ, დამთავრების სტადიაშია. მე ხარ გავახმაურებ ბრალის დეტალებს, მაგრამ იქ არის პოლიტიკური ნაწილი, რომელიც სამსახურიდან დევნა შეეხება ჩვენი ქართული ოცნების აქტივისტებს. ცოტა ზედმეტად პოლიტიზირებული და აქტიური თემა გახდა, ამასთან ერთად საფინანსო ნაწილიც გახლავთ იქ. ფინანსურ დარღვევებზე საკმაოდ სოლიდურ თანხებზეა საუბარი, ალბათ ამ დღეებში გაიგებს ქალაქის მოსახლეობა, ალბათ კი არა გაიგებს ეს თემა დამთავრდება. ასევე ხა ჩვენ ასეთი პირადული და რაღაც სასაუბრო თემები, რომელიც დაპირისპირება შეიძლება მე ბატონ დავითთან არა მაქვს, მაგრამ არის ესეთი თემები, რომელზეც ჩვენ ვერ ვთანხმდებით და გვაქვს და სხვადასხვა, მაგრამ ეს ნორმალურია და ასეც უნდა იყოს. ახლა როგორ შეიძლება ბატონ დავითი, მეორე ბატონ დავითი ყველა ერთ აზრზე ვიყო და ერთნაირად ვაზროვნებდით, ეს მეორებელია.